მოგესალმებით მაინკრაფტ ჯეიმერსი. ვაგრძელებთ მაინკრაფტის გადაღებას. ეს პარკურ მაპს. ვიგერთ. მე დააკვირდი, გადი ისე. გაბარებ თავი. გადი, შედი მალე. შევედი. ვინ მოასწრებს ახლა? მე მოსწრებაზე არა ვარ ახლა თორე. აი, ხო ბიჭო, რა გაგაბწარა. მაიცვე გასწრებ აზრი. აუ. გავერვა. ჩავარდი? ა, მე გადავედი. ოჯილა თავი. დელი. აუ, თავიდან დამატებინა. მე უკვე დავდგის ისა, რა ქვია, ჩექპოინტი დავდგი. არა, ვაი მე ესა ჩავარდი. თოდოებ მაიც. რა ისაც დავ. აუ. დაუ ჩავარდა. კაგი ნახე როგორ ჩავარდი. სუმავიწდება რა. უბეთ ჩავარდი. აგერ არისო ლავა სადღა იქეცი. ბარიღამ თავინდა. ხო, ტელეფონი რეკავდა და მაგიტო. აუ ჩო. დავარ ტოპეი. წავიდა. ანუ იმ ადგილზე უნდა ჩავიდო ხო? ხო მოდი. ჩაიგუზე ხო შენუბო. ჯო ერთის ვიდეო ნახე. ერთი იღებდა იმას ვიდეოს რა. კაროჩი და ჰაკი ქონდა ჩაგდებული ბიჭო რომ ჩავარდებოდა ფლაიტი, აფრინდებოდა უცებ. რა მაგარი ის იყო პარკური. აუ ისე ჩავწერე კლავიატურა. მე უკვე ნეკატივი მткиვა შიფტის სწორით. ყველა გადახტობაზე შიფტს ვაწვევი. ნეკა. ვაიბე, ვაიბე, კიდე ჩავარდი? ვაუ, ქვევით ლავა, ე. არა. რო ჩავხტე არ დავიწვა. არა, უკვდები. მოკვდი. ბიჭო, წყალი ხო იყო ქვევით? მერე არ ჩახტა, ბიჭო. მერე გვერდენა გამოწვა მაგ ლახარაკაცა. ура кабичали ча ჩემი кайო იო მეძლის გავედი ეხლა ხო გასწრებ რას ვასწრებ ა უი წიხარ ხო ჩემ აჰა მე ჩავედი ჩემი გარეშე არ წახვიდე დაბეგო ორ მაგარია კინის არმორი გაძლიერებული უბრალოდ და ვაიბე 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 გამომდიდო ვიდი ჩახტი ჩამოვედი აჰა თავ დაველოდე ვა საჭმელიც აუ აი ვენა აუ აქ რა დაგვერხა მოიცავ ბიჭო ჩექპოინტი დავავიწყდა აუ მე მარა ოქნავა უგან გამომიდი გაიწა ბიჭო აუ ნაომი ე ბიჭო მე რაღაც მაგდებდი ვარ დამირტყია აა და ვარ აუ თავია ვარტყი ზევით აუ ხდები აუ შენი ეგა ტიპო ენდორენ თუ შენ თვითონ მეცალა ოპინე ვაი გაპოტი დავეხა აა ბიჭო აუ მე ლავაში ვსურავი მე და ნახევარი ციცოცხლე მაქ ჩავო ჩავო მე გამივიდა ცეცხლი ვიტი წყალი აქ ადი არა შედაპალო ადი ავედი წყალი. აუ მე და გადავრჩი. უი, არა. მოიცე ჩექპოინტი. აგია. აუ მე გადავედი. გამელოდე მე აგებო არ ერთი სიცოცხლეგან. აღარ ხტები. აუ. აუ კარჩავარდი. ვახ გადავრჩი. ჩექპოინტი. ვა. ყვანი გიე, ჩემი ყვანი. აჰა, ვაიმე წყალში ჩახტები. არა, ლავა. ეს ისღება. ცოტა ხანი ვერ მივიდი. ეს ისღება ეს ლავა. და ура, დაიღრუნა. დაუწიე რა ბიჭო იმას ხმებს. აიცა მე ვასე ვარა. ვაიმე. რა დებილი. ვა, ვიგი. აა, მოკდი. ხო. ნუბ, მე კიდე გადავედი. და აქ არაფერი არ დევს, ჩესტიც არიელია. აი,
ვა კიდეებია და რაღაცა. აუ ეს კი არ ვიცოდი შენ. ოი ბე, ეს შენ ეს უდანა ხო, ეხა სადავდი ვარ. დამელოდი რა მან. კადი ბიჯო ისე რა უნდა დაგიელოდო. კაცურად რა. კი ხარ თუ ზვის გოჭი. აი მე ბიჯო გაგერე რო ვიგები. ტიბი. ვა, კალაგა. ვაუ, ეტი. არა. არა, ბალე, გაცურე. Swim. აი, ისა ვიდეო რა, swim. გაცურე, არა, ვიდი. აუ, აკი, არ მიწოდი, რაღაცა ყოფილი, ეგრევე ჩაფდი. ვაა, სად გადავრჩი? აუ, აკ, ნაუ, აკი, დე. ბიჭო, კიდე ერთხელ რო ჩავარდებ, სიო, უკვდარი ვარ. 4 ციცოცხლე ვარ. არა. გაბიშვით, არ მოკვდე, არა. ფაერ პროტექციონები ტყუილად გაცვია. არა, please, არ მოკვდე. მე სად გავიჩვი ამასთან? არა, ჭაბე, შედი, ჭაბე, შენ არ ჭაბე მეორეთ არაფერი. აქ ამ ფიქი არაფერია. აუ, ნახე, ერთი გული ბიჭო თამაშობს, შეხედე. არ მოკვდე. გაჩერდა სიცოცხლე. აუ, ეს ვერ ამოდის, შეათე კიდე. ეხა მოკვდე ბიჭო. ბიბიჭო, ორი და ჭაბე ბიჭო ისაო. ხორცი. მე ცოტა ხარი უნდა ავიბატო სიცოცხლე, თორე. ხო, ბოდი აბა, ბოდი აბოდი. ოი, არა მოხვიდე, გადი, ჯერ მეწავალ. აგელოდო ხლა, მალე რა. და უძლის გამოუწურე? არა! ვაი, მე გადავჭი. აა, ვა. აუ, აქ როგორ ავიდე რა, წეკა ჩამოვარდი. იმიტომ არ დამოიდო მო შენი გასწრობა რა, გასწრო. აუ, არა, გაიშვი რა, მალე. გავედი, ავედი. ავედი, 25, 26. დაველოდი, აღარ გავხვიდე. ვა. დავედი, დიგელოდები. ხორცებს გესვრი, აჰა, დაიჭირე. დაიჭა რა ხორცებს, ვერ გავ. აუ, იწვება. აუ. დახე სად არის შერჩენილი ხორცები? მოიმე ხარ ჩამარდა შეოტრო. უჩემი. ვა, ბიჯო. არა, დებილო ვარ გურნი რა. იყურებ. მიდი, ჰაკ PvP, ჰაკ PvP. ბიჯო, ყული არ ვარ PvP მასტერი ხარ, გაჩერდა. ხოიცი რომ გამოყავ. PvP მასტერი ხარ, პარკურ მასტერი კი არა. რა, ჩამარდა. თავ გაგიტყდა? გონი. მეც მიტყდება თავი. აი რა, ამის. მოკდა. ბა, კიდე кайბად გაგაჩინა. მე ხა რო ლაპარაკობ, კიდე кайბად გაგაჩინა და რაღაცა. ერთ ოთახში ვართ რა. და ისე ვთამაშობთ და იმე შევილია იმის კომპიუტერის ეკრანის დარახვა. კაროჩე, მე დავხურე ეს პარკური. ხო, დამეგობრდი. დავედი. და აქ დია დაიმონდის და კიდის არვორი და დაიმონდის ხვალე დაიმონდები. მაგრამ ეს რა საჩუქარია, ვერ გავიგებ. მაგრამ არ ვიცი, ავიტო. ეხა ერთი ცაცა და ანთავრე რა არის. ბოკტი. ბოკტი შეთავკალო, ბოკტი. აუ, დაი. ოპა, ბოკტი. დავა. ამოხედი. ამოვედი, მაგრამ დამეხა. მალე რამე, მიშველე. აი. აი, ეს ვიყავით. ტიტო და ვალაბუსი, ჰაკ PvP და ვალაბუსი. ცნობილი PvP რავი. რავი, დაასაბსკრაიბეთ ჩემი არხი. თორე, ო. სწორედ, ო. აი, აზრი არა. ვა, ამოხედი? დაროვარ. ე, რას ვიტყავ? მოდი, დამელოდე, ჯერ დაიცა. ერთ ამ. აა, დაიცა. ე, გაფონდი. ვერ დაი. კაი. აი ხა. წავედით ახლა ჩვენ. დაასაბსკრაიბეთ ჩვენი არ, თორე